კვლევის შედეგები გვიჩვენებს, რომ არჩევნების შემდგომ აიბებში დასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა 853 საშტატო ერთეულით, ხოლო ყოველთვიურად გასაწევი სახელფასო ფონდი გაიზარდა დაახლოებით 460 000 ლარით, რაც ერთ წელიწადზე 5.5 მილიონი ლარია საშუალოდ. 2014 წლის ივლისის მდგომარეობით ჩვენ თუ კი გვქონდა სულ 105 IP, რეგიონის მასშტაბით დღეს უკვე ჩვენ გვაქვს 113 IP. და თუ კი მანამდე IP-ში მუშაობდა დაახლოებით 5550 ადამიანი, დღეს მუშაობს დაახლოებით 6400 ადამიანი. დასაქმებულთა რაოდენობა აღსანიშნავია, რომ შემცირდა მხოლოდ ხობის მუნიციპალიტეტის მიერ დაარსებულ IP-ში, ეს შემცირდა 14 საშტატო ერთეულით. ასევე IP-ების რაოდენობა შემცირდა მხოლოდ აბაშის მუნიციპალიტეტში, თუ კი მანამდე გვქონდა აბაშაში 10 IP. დღეს აბაშაში გვაქვს სულ 8 IP. IP-ების რაოდენობა ბუნებრივია, რომ გაიზარდა ზუგდიდის მუნიციპალიტეტშიც, იმიტომ რომ როგორც თქვი, ჩვენ არჩევნებამდე ჰქონდა ერთი მუნიციპალიტეტი და დღეს გვაქვს ორი მუნიციპალიტეტი, ანუ თუ კი მანამდე 17 IP არსებობდა ლიკვიდირებულ ზუგდიდის მუნიციპალიტეტში, დღეს გვაქვს 21 IP, ოღონდ ერთად გამგეობასა და მერიაში. აღსანიშნავია ის, რომ ცალ-ცალკე თუ კი შევადარებთ ლიკვიდირებული მუნიციპალიტეტის მონაცემებს გამგეობის შემთხვევაშიც და მერის შემთხვევაშიც, IP-ების რაოდენობა და დასაქმებულთა რაოდენობა სახელფასო ფონდით შემცირებულია, თუმცა თუ კი დავაჯამებთ, ბუნებრივია, რომ უფრო გაზრდილია, ვიდრე ეს იყო ერთი მუნიციპალიტეტის არსებობის დროს. გარდა ზუგდიდის არჩევნების შემდგომ 4 ახალი IP დაფოთდა ფოთში, 2 ახალი IP დაფოთდა მესტის მუნიციპალიტეტში, ანუ სხვა ყველა მუნიციპალიტეტში IP-ების რაოდენობა არის იგივე, რაც იყო სენაკში, მარტულში, წალენჯიხაში, ხოლოწყურში და ასე შემდეგ. საინტერესო ფაქტია ის, რომ დავუშვათ მესტის მუნიციპალიტეტში 2015 წელს დაფოთდა IP კულტურული მემკვიდრეობის ცენტრი, მაშინ როცა უკვე არსებობდა კულტურის სფეროში მომუშავე IP მესტის მუნიციპალიტეტის კულტურის სამსახური, ასევე გამგეობას ალკე აქვს სამსახური, განათლების, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდათა სამსახური. რადგანაც ჩვენ სამი ესეთი უცხება გვყავდა ფავს მესტიაში კულტურის სფეროში მომუშავე, ჩვენ გამოვითხოვეთ ბუნებრივია ორივე ამ IP-ის დებულება და როგორც დადგინდა, ორივე IP-ის ძირითადი საქმიანობის სფერო არის მატერიალური და არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე მუშაობა, მათი ნიმუშების მოძიება, გამოვლენა, დაცვა, ხელშეწყობა და ასე შემდეგ. ვფიქრობთ, რომ ეს ფუნქცია სავსებით შესაძლებელია შეითავსოს ერთმა IP, მას საერთოდ შეიძლება შეითავსოს მესტიის განათლების კულტურის სამსახურმა, იმიტომ რომ მათი ფუნქციაც დაახლოებით იგივე არის, რაც ამ ორი IP-ს. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში ვერ ხვდებით, თუ რატომ დადგა საჭიროება იმისა, რომ მესტიაში კულტურის სფეროში მომუშავე სამი სხვადასხვა უწყება გქონდეს, როდესაც შეიძლება ეს ფუნქცია ერთმა ან მაქსიმუმ ორმა უწყებამ შეითავსოს. ასევე ქალაქ ფოთში საინტერესოა, რომ არჩევნების შემდგომ დაფუძნდა 4 ახალი IP. ეს არის ქალაქ ფოთის ტურიზმის განვითარების ცენტრი, 21 თანამშრომლით, ვიქტორ კრატასიუკის სახელობის კანოე კლუბით 11 თანამშრომლით, ქალაქ ფოთის სასაფლაოების ცენტრი 14 თანამშრომლით და ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის სოციალური კვლევების ცენტრის 54 თანამშრომლით. დავშვათ, ის რომ სასაფლაოების მართვის ცენტრი დაარსდა, ეს ასევე ნორმალურია, იმიტომ რომ სასაფლაოების ზრუნვა, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტის კომპეტენცია წარმოადგენს და კარგია, რომ ეს გაკეთდა, მაგრამ დავშვათ, კითხები გაჩნდა სოციალური კვლევების ცენტრის მიმართებაში, თუ რას აკეთებს ეს ორგანიზაცია. 64 თანამშრომელი ხავს საკმაოდ დიდი რაოდენობა. როგორც ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია მათი დებულებიდან, ამ IP-ის ძირითადი ფუნქციაა სოციალური დაუთმობელი მოქალაქეთა ისახება, სხვადასხვა ინფორმაციის მოძიება, დემოგრაფიული პროცესების ინფორმაციული ბანკის შექმნა, უმუშევრობის მაჩვენებლის გაზომვა და ასე შემდეგ. როდესაც მსგავსი ტიპის ფუნქციებს ითავსებს სოციალური მომსახურების სააგენტო, სტატისტიკის ეროვნული სამსახური და კიდე სხვა უწყებები, და ვფიქრობთ, რა კითხვის ნიშანი გვიჩნდება, თუ რატომ დადგა მუნიციპალიტეტში ისეთი IP-ის დაფუძნების საჭიროება 164 თანამშრომლით, რომლის ფუნქციებსაც სხვადასხვა სახელმწიფო უწყებები ითავსებენ. ფოთში გვაქვს 28 IP-ს სულ და 28 IP-დან 12 IP მუშაობს სპორტის სფეროში, 12 სპორტის IP-ა და ჩამოთვლილი ამ სპორტის IP-ების დასახელებები. ჩვენი აზრით შესაძლებელია, რა თქმა უნდა, მსგავსი სახეობის სპორტული მიმართულებები, რაც არის, ისინი გაერთიანდნენ დავუშვათ ერთ IP-ში. აქ სახეობებში, დასახელებებში ნახავთ, რომ მსგავსი ტიპის სპორტული მიმართულებებზე 2 IP-ა დავუშვათ შექმნილი. ვფიქრობთ, რომ ეს ყოველივე მნიშვნელოვნად შეამცირებს მუნიციპალიტეტის დანახარჯებს.